დღეს ჩვენ ვიწყებთ ფუნქციური ნეიროანატომიის კურსს. პირველ ლექციაზე განხილული იქნება ნეიროჰისტოლოგიის და ნეიროციტოლოგიის ძირითადი საფუძვლები. ცენტრალური და პერიფერიული ნერვული სისტემები შედგებია მრავალრიცხოვანი და მრავალფეროვანი უჯრედებისაგან, ნეირონებისგან. ნეირონები გაფანტულები არიან მთელ სხეულში და ორგანიზმის ყველა ფუნქციებში იღებენ მონაწილეობას. მაგალითად, კანის ანში და ორგანოების ნეირონები შესაბამისად იღებენ სტიმულებს გარე და შიდა სფეროებიდან და მიღებულ ინფორმაციას ნერვული სისტემის სხვადასხვა დანაყოფებს, მათ შორის ცენტრალური ნერვული სისტემის უჯრედებს უზავნიან. ეს გადაცემა ელექტროქიმიური იმპულსების სახით ხდება. ცენტრალური ნერვული სისტემის უჯრედები ახდენენ ამ იმპულსების მოდიფიცირებას, კოორდინირებას და სხვა იმპულსებთან ინტეგრირებას. შედეგად მიიღება ახალი ელექტროქიმიური სტიმული იმპულსი, რომელიც ეფექტორულ ნეირონებს გადაეცემა. ეფექტორული ნეირონი ამ ინფორმაციის შესაბამისად ახდენს კუნთების შეკუმშვას ან ჯირკვლების ფუნქციობას. ამგვარად ვითარდება შეგნებული შინაარსობრივად საჭირო აქტივობა. სიცოცხლე აქვს ყოველი ფორმა, საბოლოოდ კუნთების შეკუმშვასა ან ჯირკვლების სეკრეციაში ვლინდება. ნერვული სისტემის უჯრედები ორი ძირითადი სახისა. ესენი არიან ნერვული უჯრედები, საკუთივ ნერვული უჯრედები, ანუ ნეირონები და გლიური უჯრედები, გლია. ნერვული უჯრედები ერთმანეთად მჭიდროდ არიან დაკავშირებულები და ქმნიან ფუნქციურად რთულ სინციტიუმს, ნეირონების რთულ ქსელს. ნეირონების ერთმანეთთან დაკავშირების ადგილი ხასიათდება რთული აღნაგობის სპეციალიზირებული სპეციფიური კონტაქტით, რომელსაც სინაფსი ეწოდება. ადამიანის ცენტრალურ ნერვულ სისტემაში რამოდენიმე ბილიონი ნეირონები, მეორე ნეირონი და არა გლიური უჯრედები. ნეირონების ერთმანეთთან დაკავშირება და სინაფსური კავშირების მრავალფეროვანი სტრუქტურული ფუნქციური ორგანიზაცია განსაზღვრავს იმ რთულ ქცევით და ფსიქიურ გამოვლენებს, რომლებიც ადამიანისთვის არის დამახასიათებელი. საერთოდ ნებისმიერი ცხოველის ქცევა, ნებისმიერი ჩვენი მოქმედების საფუძველი სწორედ ნეირონების ერთმანეთთან ურთიერთდაკავშირებაა და ის მრავალფეროვნობა, სტრუქტურული ფუნქციური აღნაგობის მრავალფეროვნობა, რომლებიც სინაფსებს ახასიათებს. ნეირონები სტრუქტურულად და ფუნქციურად განსხვავებულები არიან. განსხვავებული ორგანიზაცია გააჩნიათ იმ კავშირებსაც, რომელთა მეშვეობით შორს ან ახლო მდებარე ნეირონები ერთმანეთს უკავშირდებიან. ნერვული სისტემის შესასწავლად ნორმასა და პათოლოგიაში მრავალი მეთოდით ხელსაწყო არის შემუშავებული და მეთოდების და ხელსაწყოების შემუშავება მუდმივად გრძელდება. შედეგად შესაძლებელი გახდა ისეთი თვისებების შესწავლა, როგორიც არის ნეირონის ულტრასტრუქტურა, მახასიათებლების ნეირონის ულტრასტრუქტურა, ნეირონის ნანოსტრუქტურა. შესაძლებელი გახდა ცოცხალ ნეირონზე დაკვირვება და მრავალი სხვა. ნეირონი, ახლა გამიხილოთ ნეირონის სტრუქტურული მახასიათებლები. ნეირონს, როგორც ყოველ უჯრედს გააჩნია უჯრედის სხეული, ამ შემთხვევაში მას პერიკარიონი ეწოდება და პერიკარიონი არის უჯრედის ის ნაწილი, სადაც განლაგებული არის ბირთვი. პერიკარიონის გარდა მას გააჩნია ორი გამონაზარდი, აქსონი და დენდრიტები. აქსონი ნეირონის ეფექტორულ ნაწილს, ეფექტორული გამონაზარდია, ხოლო დენდრიტები მისი რეცეპტორული გამონაზარდებია. უჯრედის სახელი ძირითადად ასახავს მის ზომას, ფორმას, ფუნქციურ მნიშვნელობას, ან უკავშირდება იმ მეცნიერის სახელს, რომელმაც პირველად აღმოაჩინა ან აღწერა ესა თუ ის ნეირონი. მაგალითად, პურკინიეს ნეირონები, რომლებიც ნათხებში აფრიად სპეციფიური ნეირონები არიან, ისინი ატარებენ ჩეხი ანატომის პურკინიეს სახელს, რომელმაც პირველად აღწერა ეს ნეირონების ასეთი სპეციფიური ტიპი ნათხემში. ასევე ნათხემში არის ეგრეთ წოდებული მარცვლოვანი უჯრედები, რომელთა პერიკარიონს მარცვლოვანი ფორმა გააჩნია. არის ტვინში ასევე ვარცკლავისებური უჯრედები, მათი პერიკარიონი გამოხატულად ვარცკლავისებური ფორმისა. შესაძლებელი ასევე ფუნქციის მიხედვით დაკვრა, მაგალითად პროექციული ნეირონი,
პროექციული ეს ისეთი ნეირონია, რომლის აქსონი პროექცირდება სხვა სტრუქტურაში, ანუ ტოვებს დავის სტრუქტურას და სხვა ნეირონ, სხვა სტრუქტურის ნეირონებზე პროექცირდება. შესაძლებელია ასეთი უამრავი მაგალითის დასახელება. ნეირონების ზომა და ფორმა მნიშვნელოვნად მერყეობს. ნერვულ სისტემაში ყველაზე მცირე ზომის უჯრედი არის ნათხების, ეგრეთ წოდებული მარცვლოვანი უჯრედები, რომლებსაც ახლა ვილაპარაკეთ. მათი პერიკარიონის სიგრძე დაახლოებით 4 მიკრონია, ხოლო ყველაზე დიდი ზომის ნეირონი ზურგის ტვინის მოტორული ნეირონია და მისი პერიკარიონი 125 მიკრონს შეადგენს. ნერვული უჯრედის სხეულის ფორმა შეიძლება იყოს პირამიდული, ვარსკვლავისებური, მარტივი ან კოლბის მაგვარი, მაგრამ ეს არის ფორმების ძირითადი სახეობები. ამასთანავე ყოველი ბევრი სტრუქტურისთვის ბევრი ასეთი გარდამავალი ფორმები არის დამახასიათებელი. ეხლა პერიკარიონის უმნიშვნელოვანესი მახასიათებელი არის მისი გამონაზარდების რაოდენობა და გამონაზარდების ორგანიზაცია. კერძოდ, ნეირონს შეიძლება ჰქონდეს ერთეული ან მრავალრიცხოვანი დენდრიტული პროექციები, მაშინ როდესაც აქსონი ძირითადად ერთია. ნუ ამაზე ჩვენ ცოტა ქვევით გავჩერდები. ორი გამონაკლისის გარდა ბადურას უაქსონო ამაკრინული უჯრედები და ყნოსვის ბოლქვების მარცვლოვანი უჯრედები ყველა ნეირონს გააჩნია ერთი აქსონი, ან ერთი ან რამოდენიმე დენდრიტი. აი, გამონაზარდების მიხედვით ყოფენ ნეირონების, განასხვავებენ ნეირონების სამ ტიპს. პირველი ეს არის უნიპოლარული უჯრედები, ან ფსევდოპოლარული უჯრედები, როგორც თვითონ სახელწოდება გვიჩვენებს. მათ გააჩნიათ მხოლოდ ერთი გამონაზარდი. მათ მიეკუთვნება სენსორული ან დორსალური სკის განგლიური უჯრედები და სხეულის შემდეგ ეს კი გამოდის მხოლოდ ერთი გამონაზარდი და შემდეგ უკვე ფურცირდება. მეორე ეს არის ბიპოლარული ტიპის ნეირონები, თვითონ სახელწოდება გვიჩვენებს, რომ მათ ორი გამონაზარდი უნდა ჰქონდეთ. ბიპოლარულ ნეირონებს განეკუთვნება კოხლეარული და ვესტიბულური პერიფერიული განგლიები, ასევე ყნოსვის და ბადურას რეცეპტორული უჯრედები. სხეულს გააჩნია თითის ტარის ფორმა და ამ თითის ტარის ორივე ბოლოდან თითო-თითო გამონაზარდი გამოდის. ცოტა ქვევით მე გიჩვენებ ამის სლაიდს. მესამე ტიპი არის მულტიპოლარული ნეირონები, მათ მიეკუთვნება ავტონომიური განგლიები და ცენტრალური ნერვული სისტემის უთვალავი უჯრედები. თვითონ სახელწოდება როგორც გიჩვენებს, მათ უნდა ჰქონდეთ მრავალრიცხოვანი გამონაზარდები. ეს გამონაზარდები არის დენდრიტები. ახლა გადავიდეთ გამონაზარდების განხილვაზე. უკვე გითხარით, რომ აქსონი წარმოადგენს ნეირონის ეფექტორულ ნაწილს, ანუ ეს ის ნაწილია, რომელიც მიემა, ნუ ეფექტორულია, მას ის გასცემს სიგნალს თავისი ნეირონის პერიკარიონში აღმოცენებულ სიგნალს, ნეირონში აღმოცენებულ სიგნალს გასცემს. მისი სიგრძე შეიძლება იყოს მეტრი და მეტი, მაგალითად ვრცელდებოდეს ზურგის ტვინიდან ზედა და კიდე ან ქვედა კიდურების თითებამდე, მაგალითად თავის ტვინიდან თავის ტვინის ქერქით მიდიოდეს ზურგის ტვინში. ანუ ასეთი დიდი სიგრძე ჰქონდეს. ამასთანავე შეიძლება პირიქით ჰქონდეს ძალიან პატარა აქსონი, რომელიც ხოლოს ახლო მდებარე ნეირონს შეიძლება აღწევდეს. დენდრიტები აქსონისგან განსხვავებით წარმოადგენენ უჯრედის მთავარ რეცეპტორულ ზონას. ისინი განსხვავდებიან რაოდენობით და დატოტვის ხარისხით. იქ შემთხვევაში დატოტვა ისეთი ძლიერ იდეა, რომ ძალიან მნიშვნელოვნად იზრდება რეცეპტორული ველი და შედეგად ასეთ ნეირონს შეუძლია მრავალრიცხოვანი სხვადასხვა წარმოშობის შესასვლელების მიღება. რას ნიშნავს შესასვლელი? ეს ნიშნავს აქსონები, რომლებიც სხვადასხვა მდებარეობის ქონა უჯრედებიდან შემოდიან. აი, სლაიდზე ჩვენ ვხედავთ ბეცის პირამიდულ უჯრედს. ბეცის პირამიდულ უჯრედს ხანერად გიგანტური პირამიდული უჯრედი ეწოდება, ვინაიდან მას დიდი ზომაც გააჩნია და საკმაოდ კერა ძალიან გრძელი აქსონი. ზოგიერთი ბეცის პირამიდული უჯრედები განლაგებულები არიან მოტორულ ქერქში და წარმოადგენენ მოტორული სისტემის უმნიშვნელოვანი სტრუქტურულ კომპონენტს. ისინი პროექცირდებიან მოტორული ქერქი და ზოგიერთი მათგანი პირდაპირ ზურგის ტვინში მიდის გადაურთველად, აი რაც იმის ნიშანია, რამდენად გრძელი აქსონი გააჩნია ბეცის პირამიდულ უჯრედს. ჩვენ ვხედავთ, რომ ის პერიკარიოს გამოკვეთილი პირამიდული ფორმა გააჩნია, ამასთანავე ვხედავთ, რომ დენდრიტები ზომიერად არიან დატოტვიანებული. აქაც მოცემული არის იმუნოჰისტოქიმიური შეღება ნეირონების. იმუნოჰისტოქიმიური შეღება გულისხმობს, რომ ჩვენ რომელიმე ერთი ქიმიზმის ტიპის ნეირონი გვინდა გამოვავლინოთ, ნუ ან ორი საღებავის შემთხვევაში ორი ქიმიზმის შემცვლელი, ორი სხვადასხვა ქიმიური ნივთიერების შემცვლელი ნეირონები და ჩვენ ვხედავთ გამოკვეთილად პირამიდულ სხეულს, რომელიც პირამიდულ სხეულს
ეხლა გოლჯის პირველი და გოლჯის მეორე ტიპის უჯრედები. ეს გულისხმობს ასეთი დაყოფა, არის ფუნქციური დაყოფა და გულისხმობს ნეირონების დაყოფას აქსონების სიგრძის მიხედვით. გოლჯის პირველი ტიპის ნეირონები გრძელ აქსონიანები არიან, გოლჯის მეორე ტიპის ნეირონები პირიქით მოკლე აქსონიანები არიან და მათი ნეირონი ძირითადად შემოიფარგლება თავისი სტრუქტურით. როდესაც ჩვენ საუბრობთ გულჯის პირველი ტიპის ნეიროზე, ჩვენ გულისხმობთ, რომ ისი აქსონი მიდის მოშორებულ სტრუქტურაში და მოშორებული სტრუქტურის ნეირონზე ჩამდება. ხოლო გოლჯი მეორე ტიპის ნეირონის შემთხვევაში კი აქსონი ძალიან მოკლეა და მხოლოდ ძალიან გვერდი მდებარე, ახლო მდებარე ნეირონთან შეიძლება სინაფსური კავშირი დაამყაროს. აი ამ სლაიდზე ჩვენ ვხედავთ პურკინიეს უჯრედებს, რომლებზეც ვისაუბრეთ, ეს თვითონ ნისლის ნახატი არის. და ეს არის ძალიან, როგორც ხედავთ, ძალიან საინტერესო ნეირონია. მას გააჩნია გრძელი აქსონი, რომელიც მიემართება ეფექტორული ნაწილი, რომელიც სხვა შედარებით მოშორებულ ტერიტორიაზე მიემართება და უხვად დატოტვილი დენდრიტები. უხვად დატოტვილი დენდრიტები ნიშნავს იმას, რომ მას ძალიან მაღალი ფართო რეცეპტორული ველი გააჩნია და შეუძლია დიდი რაოდენობის შესასვლელების მიღება. შესასვლელები გახსენებთ, ეს არის ის აქსონები, რომლებიც სხვა სტრუქტურებიდან მოიტანშერება, ნაკლებად შეიძლება მეტად იყვნენ დაშორებულები. ამისგან განსხვავებით, გოლჯის პირველი მეორე ტიპის უჯრედი, ასევე იგივე პურკინიეს უჯრედი, არის მეორე სლაიდზე ჩვენ ვხედავთ მას და აქვე ვხედავთ, როგორი დიდი აქსონი მას გააჩნია და როგორ ნუ მიემართება უკვე სხვა სტრუქტურებში. მაგრამ ის გვერდით არის მეორე სტრუქტურა, მეორე ნეირონი, ეგრეთ წოდებული მარცვლოვანი ნეირონი, რომელზე ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, რომ ეს არის ყველაზე მცირე ნეირონი ცენტრალურ ნერვულ სისტემაში. და ჩვენ ვხედავთ, რომ მას ძალიან მოკლე აქსონი გააჩნია, რომელიც მართალია დატოტვით თავდება, მაგრამ თვითონ აქსონის სიგრძე ძალიან მოკლეა, ამიტომ არ შეიძლება კონტაქტის დამყარება მხოლოდ მეზობელ უჯრედებზე, თუმცა მისი დენდრიტული ხეც საკმაოდ ფართოდ არის დატოტიანებული. ეს რაც შეეხება გოლჯის პირველი და მეორე ტიპის უჯრედებს. ახლა ნახოთ ბიპოლარული და მულტიპოლარული უჯრედები. ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ბიპოლარულ უჯრედებზე, რომ ათითის ტარას ფორმან გააჩნია, შუაში ჩვენ ვხედავთ ბირთვს და გააჩნია ორი გამონაზარდი თითის ტარას ორივე ბოლოდან. ერთი აი აქსონებს აქსონის ფუნქციას, ხოლო მეორე დენდრონი რეცეპტორულ არის წარმოადგენს ამ ბიპოლარული ნეირონის. ნუ ისინი კოხლეარულ და ვესტიბულარული ნერვების ბირთვებში არიან და აგრეთვე ყნოსვის სტრუქტურაში განიხილებიან, პერიფერიულ სტრუქტურებში. გვერდით ჩვენ ხედავთ მულტიპოლარულ უჯრედებს. აგერ არის მულტიპოლარული უჯრედების ორი ტიპი, ერთს გააჩნია პირამიდული ფორმა, ხოლო მეორეს გააჩნია ვარსკვლავისებრი ფორმა. მათ გააჩნია ჩვენ ვხედავთ ეს აქსონები, გამონაზარდები, რომლებიც ერთ შემთხვევაში დატოტიანებით თავდება, მეორე შემთხვევაში დატოტიანება ძალიან პატარა და გააჩნია დენდრიტული გამონაზარდები, რომლებიც სხვადასხვა მიმართულებით მიდიან. ახლა გავიხილოთ ცალკეული ორგანოები. დავიწყოთ პერიკარიონით, ეს არის ნეირონის სხეული, სადაც არის განლაგებული ბირთვი და ძირი უჯრედების ორგანოები. ბირთვი, მას გააჩნია ცენტრალური ლოკალიზაცია, მეტწილად მრგვალი ან ოვალური ფორმისა. ნუკლეოპლაზმა ნორმაში ძირითადად ჰომოგენურია. ფუძე საღებავები ცუსტად იღებება, რაც იმის ნიშანია, რომ დეზოქსირიბონუკლეინის მჟავა დისპერსულია და ფუნქციურად აქტიურ მდგომარეობაშია. ნუკლეოპლაზმა კი ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნუკლეოპლაზმა არის ეუხრომატულ მდგომარეობაში. ყოველ ბირთში აღინიშნება ნუკლეოლა, ანუ ბირთვაკი. საღებავებით ის მუქად იღებება და შედგება ნაწილობრივად რიბონუკლეინის მჟავასგან. ნორმალურ ბირთში ყოველთვის აღინიშნება ბირთვაკი. ბირთვის გარსი შემოფარგლული არის ბირთვული, ანუ ეგრეთ წოდებული ნუკლეალური მემბრანით. ბირთვის გარშემო ციტოპლაზმაში თამოყრილია სხვადასხვა სახის ორგანოები და ჩანართები. განვიხილოთ ახლა პერიკარიონის ორგანოები. პირველი დავიწყოთ ქრომოფილური სუბსტანციიდან, რომ მარტო ნეირონისთვის არის დამახასიათებელი. მას ასევე უწოდობენ ქრომოფილურ ნივთიერებას, ვინაიდან ფუძე საღებავების მიმართ მაღალი აფინურობით ხასიათდება. მისი სინონიმი არის აგრეთვე ნისლის სხეულები, მათი აღმოჩენი მეცნიერის ნისლის საპატივცემულოდ. განსაკუთრებით კარგად ქრომოფილური სუბსტანცია წარმოდგენილი არის სომატურ მოტორულ ნეირონებში, მათ მიეკუთ კერძოდ სურგის ტვინის წინა რქაში ან ზოგიერთი მოტორული კრანიალური ნერვების ბირთვებში. ამ შემთხვევაში სიტყვა
ბირთვის ქვეშ იგულისხმება არა ნეირონის ბირთვი, არამედ ცენტრალურ და პერიფერიულ სისტემებში სტრუქტურულად და ფუნქციურად მსგავსი ნეირონების კონცენტრაციები. აი ესეთ კონცენტრაციებს ჩვენ გითხარი ცენტრალურ და პერიფერიულ ნერვულ სისტემებში ხვდებით. ნისლის სხეულები განსხვავდებიან თავისი ზომით და თავისი ფორმით. შეიძლება შეიცავდნენ მემბრანით შემოსაზღვრულ ნუკლეოპროტეინებს და ამ შემთხვევაში ისინი ცნობილია, ეს სტრუქტურა ცნობილია, როგორც გრანულარული, ანუ მარცვლოვანი ენდოპლაზმული რეტიკულუმი. ბირთვთან ან ბირთვაქთან ერთად ნისლის სხეულები მონაწილეობენ ცილების სინთეზში. ჩვენ ვიცით, რომ ყველა უჯრედში მიმდინარეობს ცილების სინთეზი, იგივე არის ამ შემთხვევაშიც და ისინი პერიკარიოში სინთეზირდებიან და როგორც ციტოპლაზმური ცილები, ასევე სხვა აუცილებელი ნივთიერებები და ხდება შემდეგ მათი გადანაწილება ნეირონების სხვადასხვა ადგილებში, რათა ნეირონმა სწორედ შეასრულოს თავისი ფუნქცია. აი ჩვენ ვხედავთ ელექტრონული მიკროსკოპის საშუალებით გადაღებულ სურათს, ეს არის პერიკარიონის ნაწილი. ვხედავთ კარგად გამოხატულ ბირთვს, მასში არის განლაგებული ბირთვა, ჰომოგენურ ნუკლეოპლაზმაში ხედავთ და ახლო მდებარე ბირთან ახლო მდებარე უბანში ძალიან კარგად არის წარმოდგენილი ეს ნისლის ნივთიერება, რომელიც დაკლაკნილია და მრავალი ცისტერნებისაგან არის შემდგარი და ჩვენ აფხედეთ მიტოხონდრიების საშუალო კონცენტრაციას. მიტოხონდრიებს ნორმალური აღნაგობა გააჩნიათ, კრისტები აქ კარგად არის წარმოდგენილი და ზომიერი ელექტრონული მატრიქსი ზომიერია. და ასე ვხედავთ ერთ-ერთ ჩანაცმას, ეწოდება ლიზოსომა, ეს როგორც ჩვენ ვხედავთ ნორმალური ფუნქციურად აქტიური დენდრიტია და ამიტომ ლიზოსომები მცირე რაოდენობით, ამაზე ჩვენ მერე გავჩერდებით. ეხლა ნისლის სხეულები აღინიშნება არა მარტო პერიკარიონში, არამედ ასევე აღინიშნება დენდრიტებში. ამგვარად დანამდვილებით შესაძლებელია ითქვას, რომ ცილების სინთეზი დენდრიტებშიც მიმდინარეობს. ნისლის სხეულების დენდრიტების არსებობა ელექტრონული მიკროსკოპის პისტვის იძლევა საშუალებას, რომ ჩვენ ნეირობილში გამოვავლინოთ ერთმანეთისგან აქსონი და დენდრიტი. ერთ შემთხვევაში არის ნისლის სხეულები, ეს არის დენდრიტებში და აქსონებში ნისლის სხეული არ აღინიშნება. სხვანაირად შეუძლებელი იქნებოდა ნეირობილში ჩვენ ერთმანეთისაგან გაგვერჩია გამონაზარდები. ამ შემთხვევაში ეს უბრალოდ ამის საშუალებას ნისლის სხეულები იძლევა. ნისლის სხეულები არა მარტო აქსონში, არამედ აქსონის ბორცვში უკვე აღარ აღინიშნებიან. აქსონის ბორცვი პერიკარიონისის ნაწილია, საიდანაც გამოდის აქსონი. აი უკვე იქ არ აღინიშნება ნისლის სხეულები. აქსონის დაზიანების საპასუხოდ ნისლის სხეულები მნიშვნელოვან ცვლილებებს განიცდიან. ეს ფრიად მნიშვნელოვანია, რომ იგივე ელექტრონული მიკროსკოპის საშუალებით, როდესაც ჩვენ ვაკვირდებით ნეირონს, ჩვენ შეგვიძლია გარკვეული შეხედულება ჰქონდეს, თუ რა ფუნქციურ მდგომარეობაში იმყოფებოდა ეს ნეირონი, სანამ ჩვენ ხსოვნის ავიღებთ, მიმდინარეობდა თუ არა მასში პათოლოგიური პროცესი. რატომ? იმიტომ რომ ამ შემთხვევაში, ორივე შემთხვევაში მნიშვნელოვნად იცვლება მისი ნისლის სხეულების აღნაგობა. შეიძლება ნისლის სხეულების რაოდენობა ძლიერ შემცირდეს და ამ შემთხვევაში ნაწილობრივ ქრომატოლისთან ჰქონდეს საქმე, ან შეიძლება ტოტალურ ქრომატოლისთანაც ჰქონდეს საქმე, სადაც ნისლის სხეულები საერთოდ ქრებიან. უკვე იმის მანიშნებელია, რომ ცილის სინთეზი ამ ნეირონში არ მიმდინარეობს. გარდა ამისა, ხოლო ფუნქციური მდგომარეობის ცვლილებების შესაბამისად, ასევე ნისლის სხეულები შეიძლება ნაკლებად ან მეტად გაფართოვდნენ. ასე ამგვარად ჩვენ შეგვიძლია მის ნეირონის ფუნქციურ მდგომარეობაზე ნისლის სხეულების საშუალებით მიმჯეროთ. აღსანიშნავია, რომ აქსონის დაზიანების საპასუხოდ აი ეს უკვე თქვი, მნიშვნელოვანი ცვლილებები აღინიშნება და პერიკარიონის ციტოპლაზმაში არის მრავალრიცხოვანი მიტოქონდრიები. რატომ? იმიტომ რომ მიტოქონდრიები ჩვენ ვიცით, როგორც ყველა უჯრედებში მეტაბოლურ აქტივობას შეხებულობენ უმნიშვნელოვანეს მონაწილეობას და აი სწორედ აი სინთეზისთვის და ყველაფრისთვის, რათა ნეირონმა თავისი ფუნქცია შეასრულოს, მიტოქონდრიები თავის ნორმალურ მდგომარეობაში აუცილებელია. ასევე ელექტრონული მიკროსკოპის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია
ვიმჯეროთ, თუ როგორ აქტიურ მდგომარეობაში არის ახლა მიტოქონდრია. Ну, ამაზე მერე ვისაუბრებთ. ახლა მეორე სტრუქტურა, ეს არის გოლჯის აპარატი, რომელიც თავდაპირველად სწორედ ნეროში იქნა აღწერილი. მას გააჩნია, ის შედგება სხვადასხვა ზომის და ფორმის ცისტერნებისა და ვეზიკულებისაგან და წარმოადგენს როგორც ნისლის სხეული, ძალიან კარგად განვითარებულ სისტემას. უჯრედის უბანი, რას წარმოადგენს, რა ფუნქცია გოლჯის აპარატს? ეს არის უჯრედის უბანი, რომელიც იღებს ნისლის სხეულში სინთეზირებულ სთილ მასალას და ახდენს დამატებით სინთეზურ აქტივობას. კერძოდ, ცნობილია, რომ გოლჯის აპარატში სინთეზირდება ნახშირწყლები და შემდეგ ცილებთან ხდება მათი დაკავშირება და გლიკოპროტეინები წარმოქმნები. ანუ გლიკოპროტეინები ცით აუცილებელია. აუცილებელი ნეირონისთვის მის ერთ-ერთ საშენ მასალას წარმოადგენს. გოლჯის აპარატში ასევე არის სხვადასხვა სახის ვეზიკულები და არის მოსაზრება, რომ აქსონურ ტერმინალებში არსებული სინაფსური ვეზიკულების წყაროს ზუსტად გოლჯის აპარატის თუ საშუალოდ მცირე ზომის ვეზიკულები წარმოადგენენ. აი ეს არის გოლჯის აპარატი, ჩვენ ხედავთ, რომ ის შედგება, ნუ იგივე ელექტრონული მიკროსკოპით არის გადაღებული. ელექტრონული მიკროსკოპი უბრალოდ ძალიან კარგი გარჩილითობით ჩვენ შეგვიძლია ნახოთ სხვადასხვა ორგანოები, რომლებიც სხვა მიკროსკოპებით არ მოჩანან, ამიტომ ელექტრონული მიკროსკოპის სურათები ახლი ძალიან მრავლის მეტყველია. ჩვენ ხედავთ გოლჯის აპარატს, რომელიც სხვადასხვა ზომის ცისტერნებისგან და პატარა ვეზიკულებისგან შედგება, ანუ ზოგი ვეზიკულა დიდი ზომისა. ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ვიმსჯელოთ ნეირონის ფუნქციურ მდგომარეობაზე, ან შეიძლება მიმდინარეობდეს თუ არა მასში პათოლოგიური პროცესი. პირველ რიგში იცრება ეს ცისტერნები, ცისტერნები შეიძლება დამოკიდდეს, შეიძლება პირიქით დაგძლდნენ. ეს დამოკიდებული არის მათ ფუნქციურ მდგომარეობაზე. გარდა ამისა, რიგ შემთხვევებში შესაძლებელია მათი გაჯირჩვება და ხანდახან ეს გაჯირჩვება ისეთი დიდია, რომ ძნელია გაიდენტიფიცირება, ეს არის ცისტერნის ვაკუოლიზაცია თუ უბრალოდ გაჯირდებული ცისტერნაა თუ უბრალოდ უჯრედში წარმოქმნილი მერიმე უჯრედში ვაკუოლი, რომელიც მუცლის ბალასის ცვლილებასთან, ციტოპლაზმაში ცვლის ბალასის ცვლილებასთან არის დაკავშირებული. აი იგივე ცვლილებები მოხდის ვაკუოლებსაც. ანუ პათოლოგიურ პირობებში სრულიად იცვლება გოლჯის აპარატის სურათი. ხო, ახლა შემდეგი ასევე უმნიშვნელოვანესი არის ეგრეთ წოდებული ნეიროფიბრილები. ისინი ყველა ნეირონში აღინიშნებიან, გამონაზარდებშიც აღინიშნებიან და შედგებიან პატარა, ძალიან პატარა სუბერთეულებისაგან, რომელთაც ნეიროფილამენტები ეწოდებათ. ნეიროფილამენტების დიამეტრი 7-10 ნანომეტრია და ამიტომ გასაგებია, რომ მათი ნახვა მხოლოდ მაღალი გარჩევითობის, არა ყველა, არამედ მხოლოდ მაღალი გარჩევითობის ელექტრონულ მიკროსკოპში არის შესაძლებელი. შემდეგი, ესე სწორად, ნუ სტრუქტურები უნდა დავარქვათ ალბათ, ნეიროტუბულები, ანუ ნეირომილაკებია. მათი დიამეტრი დაახლოებით 25 ნანომეტრია. ისინი არანეირონულ სტრუქტურებში არსებული მილაკების გავსნი არიან და ცნობილია, რომ მონაწილეობენ პერიკარიონში სინთეზირებული ცილების, ცილოვანი მოლეკულების ჩქარტრანსპორტში, დედიტებისა და აქსონების გასწვრივ. Ну, ეს მათი ფუნქციიდან უკვე გამომდინარეობს, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არიან ნეიროტუბულები და რატო აღინიშნებიან ისინი გამონაზარდებში და პერიკარდიოში. შემდეგ ლიპოქრომული პიგმენტური მარცვლები. Ну, პიგმენტური მარცვლები ზოგიერთ ნეირონებში დიდი რაოდენობით ხდებიან. ზოგიერთ შემთხვევებში ხდებიან საკმაოდ ნაკლები რაოდენობით, განსაკუთრებით მრავალრიცხოვნები არიან ისინი დიდი ზომის ნეირონებში და აკუმულირდებიან ასაკთან ერთად. ესე იგი, აი ეს პათოლოგიური მდგომარეობიდან განსხვავებით ლიპოქრომული პიგმენტური მარცვლების რაოდენობის მატება ასაკისთვის არის დამახასიათებელი. ზოგიერთი სპეციფიური მდებარეობის ნეირონებში აღინიშნება სხვა სახის პიგმენტები, შავი პიგმენტები, რომლებიც მელანინ, შავი ანუ პელანინის მეტ პიგმენტები. ასეთი არის მაგალითად შუა ტვინში არსებული ეგრეთ წოდებული შავი ნივთიერება, ანუ შავი სუბსტანცია, მოტორული სისტემის უმნიშვნელოვანესი კომპონენტი, მის ნეირონებში დიდი რაოდენობით არის დამოყრილი აი ესეთი მელანინის პიგმენტები. ვინაიდან პერიკარიონში ძალიან ბევრი ორგანოები და ძალიან ბევრია სხვადასხვა სახის ჩანართები, მას ნეირონის ტროფიკულ ცენტრად განიხილავენ. ის ფაქტი, რომ ის წარმოადგენს ნეირონის ტროფიკულ ცენტრს, იმითაც ტკიცდება, რომ თუ პერიკარიონისგან მოხდება გამონაზარდების, ანუ აქსონის და დენდიტების გამოცალკავება, ხდება ამ გამონაზარდების დეზინტეგრაცია, ანუ დაშლა. ამგვარად პერიკარიონი მათი ნორმალური ფუნქციობისთვის აუცილებელია. აი ამ სლაიდზე არის პიგმენტი მელანინი, ჩვენ ხედავთ მის ძალიან დიდ კონცენტრაციებს არა მარტო უჯრედში, არამედ თვით უჯრედში და სივრცეში, და ეს
აი ამ შემთხვევაში ჩვენ მელანომასთან გვაქვს საქმე, ნუ ძალიან სერიოზულ დაავადებასთან. ნორმაში ასეთი პიგმენტური მარცვლები, ასეთი დიდი რაოდენობით და ასეთი დიდი ზომის არ აღინიშნება. ეხლა გადადიდეთ ცალკეული გამონაზრდების განხილვაზე და განვიხილოთ აქსონი. როგორც თქვით, აქსონი წარმოადგენს ნეირონის ეფექტორულ ნაწილს. პერიკარიონიდან გამონაკლისების გარდა ერთი აქსონი გამოდის, ანუ ნეირონს გააჩნია მხოლოდ ერთი აქსონი. ის ადგილი, საიდანაც გამოდის პერიკარიონიდან აქსონი, ეწოდება აქსონის ბორცვი. აქსონის სიწრე მერყეობს, ჩვენ ვთქვით, რომ შეიძლება იყოს ძალიან დიდი, 120 სანტიმეტრი და მეტი, მაგრამ შეიძლება იყოს ძალიან მოკლე, როგორც გოლჯი მეორე ტიპის უჯრედში და მხოლოდ ახლო მდებარე ნეირონზე პროექცირდებოდეს. ძირითადად მთელ სიგრძეზე მას ცილინდრული ფორმა გააჩნია. აქსონის დიამეტრი ასევე მერყეობს, მაგრამ აქსონის დიამეტრის მერყეობა დაკავშირებული არის ნეირონის ფუნქციურ მდგომარეობასთან. ჩვენ აქ ხედავთ ნეირონის სქემატურ გამოსახულებას, ნეირონს თავისი გამონაზრდებით. კარგად მოჩანს პერიკარიონი, თავისი ბირთვი და დენდრიტები, რომ მათი ნაწილი არის ძლიერ დატოტვილი, მეორე ნაწილი პირიქით სუსტად დატოტვილია. ესენი არიან სუსტად დატოტვილი დენდრიტები. ესე იგი, აქსონის არის ნაწილი პატარა პერიკარიონის უბანი, საიდანაც იწყება პერიკარიონი. იონის პატარა უბანი, საიდანაც აქსონი იწყება და როგორც ჩვენ თქვით, ამ უბანს ეწოდება აქსონის ბორცვი. აქსონი, როგორც ხედავთ, შედგება სხვადასხვა სეგმენტებისგან, ეს სეგმენტები ერთმანეთისგან დაშორებულები არიან. შევიწროებებით, რომლებსაც რანგი შევიწროება ეწოდება. აი, რანგი შევიწროება ფუნქციურად უმნიშვნელოვანესია და ამ სეგმენტების და რანგი შევიწროებაზე ჩვენ ცოტა ქვევით გავჩერდებით, როდესაც აქსონის მიელინიზაციის პროცესს განვიხილავთ. აქსონი თავდება ყოველთვის ტერმინალური განშტოებებით. ნეირონ შეიძლება ქონდეს ფართო ტერმინალური განშტოებები, შეიძლება მხოლოდ ერთეული ტოტები იყოს წარმოდგენილი. ამ განშტოებას, აქსონის განშტოებას ეწოდება ტელოდერმია. და ეს აი ამ თავისი ტერმინალური დაბოლოებით ისქმის სინაფსებს სხვა ნეირონებთან, ან მაგალითად ეფექტორულ უპირე პერიფერიულ სისტემასთან გვაქვს საქმე, ქმის მაგალითად კუნთებთან, ან ჯირკვლებთან კონტაქტ, მაგალითად ნერვკუნთოვანი სინაფსი წარმოიქმნება ამ შემთხვევაში. ასეთი არის ნეირონის აი ზოგადი აღნაგობა. ხა დავუბრუნდეთ აქსონს. აქსონის ბორცვი უკვე თქვით არის ის ადგილი, საიდანაც პერიკარიონიდან გამოდის გამოდის აქსონი. ასევე აღნიშნეთ, რომ ეს არის მცირე ზომის გამონაზარდები, რომელშიც უკვე ნისტისხეულები არ აღინიშნება. მთელ პერიკარიონში არის ნისტისხეულები, მაგრამ აქსონის ბორცვში ნისტისხეულები უკვე აღარ ჩნდება. აქსონის ბორცვში ნეირონული მემბრანას უშუალოს ქვეშ არის 200 ამპტიმის სისქის მარცვლოვანი ნივთიერების კლინი შრე და მიკროტუბულების კლასტერები. უბანი პერიკარიონსა და აქსონ შორის არის ეგრეთ წოდებული აქსონის საწყისი, ანუ ინიციალური სეგმენტი. ეს მოკლე სწორი და მიელინისგან თავისუფალი სეგმენტია. ჩვენ განსაკუთრებით აღნიშნეთ მიელინისგან თავისუფლებას, ვინაიდან აქსონების უმრავლესობა დაფარული არის მიელინით. მიელინიზირებული აქსონის შემთხვევაშიც აქსონის ბორცვი თავისუფალი არის მიელინისგან. ნუ მიელინიზაციის პროცესზე ჩვენ ცოტა ქვევით გავჩერდებით. ნახავთ, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ეს მიელინის არსებობა. ინიციალური სეგმენტიც დავიწყდი ფუნქციონალურად. უმნიშვნელოვანესი უბანია, ვინაიდან ნერვული იმპულსი ან მოქმედების პოტენციალი სწორედ ამ უბანში აღმოცენდება. ეხლა აქსონის ბორცვის უშუალო გაგრძელებას უკვე აქსონი წარმოადგენს, როგორც ვთქვით, ყოველთვის მიელინიზირება, მიელინიზირებულია, თავდება აქსონური ტერმინალი. აქსოპლაზმაში არის მრავალრიცხოვანი ორგანელები, ესენი არიან მიტოქონდრიები, მიკროტუბულები, მიკროფილამენტები, ანუ ამ შემთხვევაში ნეიროფილამენტები და ნეიროტუბულები, ბრტყელი ენდოპლაზმური რეტიკულუმი, ლიზოსომები და სხვადასხვა ზომის ვეზიკულები. ამასთანავე ჩვენ უკვე როგორც აღნიშნეთ, აქ არ არის ნისლის ნივთიერება და არ არის არავითარი სხვა სტრუქტურები ან ანსამბლები, მაგალითად რიბოსომები და გოლჯის კომპლექსი, რომლებიც ცილის სინთეზთან არიან დაკავშირებული. ამგვარად აქსონი არ მონაწილეობს ცილის სინთეზში, თუმცა იღებს პროდუქტებს, რომლებიც ცილებს მათ შესაბამის საჭირო ადგილებში ანაწილებს. აქსოპლაზმას ყველაზე მცირე კომპონენტი მიკროფილამენტებია. მიკროფილამენტების ერთ-ერთი კომპონენტი არის ცილა აქტინი. ცილა აქტინი უმნიშვნელოვანესია იმ თვალსაზრისით, რომ ინტრააქსონურ ტრანსპორტში მონაწილეობს. გარდა ამისა, შეკუმშვასთან ასოცირდება.
ნეიროფილამენტების დიამეტრი, ისევე როგორც აქსოპლაზმაში, 7-10 ნანომეტრია. ისინი გაფანტულები არიან მთელ აქსოპლაზმაში, მაგრამ როგორც პერიკარიონის შემთხვევაში, მათი გარჩევა შეუძლებელია მაღალი გარჩევითობის ელექტრონული მიკროსკოპის გარეშე. ნეიროფილამენტებში არის სამი ცილა. მათი მოლეკულური წონა 68-200 კილოდალტონიდან მერყეობს. ისინი ცილა ტუბულინის სუბერთეულს წარმოადგენენ. სუბერთეულებს წარმოადგენენ. ეს ცილები ადვილად იშლებიან სოთში და პროტეაზები და დაზიანებულ აქსონებში ადვილად ქრებიან. ახლა გადავიდეთ, ხო, ანუ მეორე ასევე მისი მახასიათებელი, ეს არის უკვე მიკრო ან ნეიროტუბულები, გრძელი ღრუ ცილინდრები, ანალოგიურად იმისა, რომლებიც პერიკარიონში ხდებოდა, დიამეტრი 23-25 ნანომეტრი, სიგრძე 25 მიკრონი, ნუ ეს საშუალოდ. აქსონი შიგნით არიან მიკროტუბულების რაოდენობა მერყეობს და ეს რაოდენობა მიკროტუბულების პირდაპირ კავშირი ში არის აქსონის მასასა და ნერვის ტიპთან. განსაკუთრებით მრავალრიცხოვანი მიკროტუბულები არა მიელინიზირებულ ბოჭკოებში აღინიშნება. აქსონებში ასევე მერყეობს მიტოქონდრიების რაოდენობა, ნუ ვიცით, მიტოქონდრიების ძირითადი ფუნქცია, მთავარი ფუნქცია არის მაინც დაკავშირებული მეტაბოლიზმთან, ენერგიას და რომელიც საჭირო არის ნეირონის მეტა და ყველაფრისთვის ნეირონისთვის აუცილებელია და ამიტომ დამოკიდებულებით იმისა, თუ როგორ ფუნქციურ მდგომარეობაში არის ნეირონი, მიტოქონდრიების რაოდენობაც ამაზე არის დამოკიდებული და ნუ მიტოქონდრიების და ეს ყველაფერი რეფლექტირდება მიტოქონდრიების საგნაობაში და ძალიან კარგად ჩანს ულტრასტრუქტურაზე. მიკროტუბულებთან ხშირად ტოპოგრაფიულად რამოდენიმე მიტოქონდრია ასოცირდება. რატომ? რომ ვიცით, რომ მიკროტუბულების ხდება საშუალებით ხდება სხვადასხვა ცილოვანი ნივთიერების და სხვა ნივთიერებების გადაცემა და ამ გადაცემისთვის აუცილებელი არის, რა თქმა უნდა, გარკვეული სახის ენერგია. ბრტყელ ენდოპლაზმურ რეტიკულუმში აგრეთვე წარმოქმნებიან ეგრეთ წოდებული სეკრეტორული ვეზიკულები, საქსონში წარმო და მაგრამ მათი გადაადგილება უკვე აქსონის გასწვრივ ხდება. სეკრეტორული ვეზიკულების დიამეტრი 40 და 100 მიკრონია. ისინი ხშირად კორცეტირდებიან რადიო შევიწროებაში და ნეირონულ ტერმინალებში, ესე იგი პერიკარიონში სინთეზირებული წარმოქმნილი სეკრეტორული ვეზიკულები შემდეგ აქსონის გასწვრივ ცელდებიან. ვეზიკულები რამდენ შევიწროებებში ხშირია ეგრე ასევე ლიზოსომები. ლიზოსომები მაინც ზომიერი რაოდენობით არიან ნორმალურ ნეირონში, მაგრამ დაზიანების შემთხვევაში ნერვის დეგენერაციასთან პარალელურად იზრდება მათი რაოდენობა და იზრდება მათი ზომები. აქ არის ისევ ნეირონის სქემატური გამოსახულება და ჩვენ ვხედავთ იგივე ნეირონს, ვხედავთ მის შიგთავს, ვხედავთ ბირთვ თავისი ბირთვაკით, კარგად განვითარებულ ნისლის სხეულებს, მიტოქონდრიებს, ყველაფერი პერიკარიონში აღინიშნება. ვხედავთ დენდრიტულ ხეს, რომელიც ზოგიერთი ტოტი ძალიან დატოტვილია, ზოგიერთი ტოტი პირიქი დატოტვილია, ნაკლებად არის დატოტვილი, ვხედავთ ინიციალურ სეგმენტს, აქსონის ბორცს, შემდეგ ინიციალურ სეგმენტს და აი აქსონს, რომელიც შედგება ესეთი სეგმენტების რანდი ვარჩევ так сегментов травги შევიწროებას და ის თავდება თავისი აქსონალური ტელოდენდრიტი და ქმნის განშტოებებს ზოგიერთ ნეირონში შეიძლება ქონდეს ბევრი განშტოებები ტერმინალური განშტოებები სოქს პირიქით ეს არის დამოკიდებული მარტო ნეირონის ფუნქციაზე რა ფუნქციას ახორციელებს და ნუ რა ფუნქციას ახორციელებს ამ და რასთან უნდა იყოს დაკავშირებული და აი თავისი ამ აქსონური დაბოლოებების საშუალებით ის ქმნის სინაფსებს სხვადასხვა სახის ნეირონებთან. ან ერთიდ იგივე ნეირონის სხვადასხვა ნაწილებთან. Ну, ამაზე მე შეჩერდებით, რომ როდესაც ჩვენ ვისაუბრეთ სინაფსების აღნაგობაზე და სინაფსების ფუნქციაზე და ეს პატარა ჭრილში ჩვენ ვხედავთ აქსონის პატარა ფრაგმენტს, სადაც შიგნით არიან განლაგებულები მიკროტუბულები, შედარებით უფრო განიერი, ну, უფრო ფართო თუ შეიძლება ითქვას და ნეიროფილამენტები. ეხლა აქსონ შეიძლება ქონდეს ტოტები, რომლებიც ჩვენ ამაზე უკვე ვისაუბრეთ, ტელოდენდრია, ну, სიქმნია სხვადასხვა სახის სინაფსებს და შეიძლება ნეირონთან შეკრეს, შეიძლება შექმნეს ეფექტორულ ორგანოებთან, ну, ამ შემთხვევაში კუნთებთან და ჭიქლებთან. ხო, ეხლა აქსონი შეიძლება იყოს მიელინიზირებული და არამიელინიზირებული. ჩვენ მიელინი უკვე რამდენჯერ ვახსენეთ, აქსონის მიელინი. ეხლა ცოტა დაწვილებით გავჭირდეთ ამ საკითხზე. მიელინი ეს არის გარსი, რომელიც ფარავს ზოგიერთ აქსონს, აი მიელინიზირებულ აქსონს.
აქსონს, ის ფარავს აქსონებს. მიელინიზირებული აქსონი გარშემორტყმული ეგრეთ წოდებული დამჭერი გლიური უჯრედებით. პერიფერიულ ნერვულ სისტემაში ამ როლს შვანის უჯრედები ასრულებენ, ხოლო ცენტრალურ ნერვულ სისტემაში ამ როლს ასრულებს ოლიგოდენდროგლია. აქსონის მიელინიზაცია გულისხმობს რას? ეს არის შვანის უჯრედის ან ოლიგოდენდროგლიის პლაზმოლემას ან უჯრედის მემბრანის მრავალშრიანი შემოხვევა, ნუ დახვევა აქსონის გარშემო. აი აქ შევხედებთ ისევ ელექტრონული მიკროსკოპის საშუალებით გადაღებულ აქსონს, რომელიც შემოხვეული არის მიელინის გარსით. მიელინის გარსი შედგება სხვადასხვა ლამელებისაგან, რომლებიც ნორმაში ერთმანეთისგან აი ასე კონცენტრირებულად არიან დალაგებული. აი ესეთი ულტრასტრუქტურით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მიელინი აქსონი არის ნორმალური და მიელინის გარსით სწორედ არის დაფარული. პათოლოგიების დროს მიელინის ეს ლამელები ერთმანეთისგან შორდებიან და ну მათ შორის მაძილი მნიშვნელოვნად შეიძლება გაიზარდოს. მიელინის გადასაფარებელი დისკრეტულია. კარცის შექმნაში მონაწილე ყოველი უჯრედი იქნება ის შვანის ოლიგოდენდროგლიის უჯრედები, ესე იგი შესაბამისად პერიფერიულ და ცენტრალურ სისტემაში, დისტალურ ბოლოში იქნება ეგრეთ წოდებული რანგის შევიწროება. ეს ნიშნავს დისკრეტულობას. არის ერთი სეგმენტი, შემდეგ არის დისტალურ ბოლოში რანგის შევიწროება. რანგის შევიწროება ფუნქციურად უმნიშვნელოვანესი უბანია, ვინაიდან აქ არის განლაგებული ვოლტაჟი, დაჭიშკრული ნატრიუმის არხები და ეს არხები იმპულსების, ანუ მოქმედების პოტენციალის გადაცემაში მონაწილეობენ. მიელინიზირებულ აქსონში ელექტრული იმპულსის ნაკადი ერთი რანგის შევიწროება მეორე შევიწროებამდე ნახტომისებრად გადაიცემა. ასეთ გადაცემას ეწოდება სალტატორული გადაცემა. ახლო მდებარე აქსონების რანგი შევიწროებები ერთმანეთს არასოდეს არ ემთხვევიან. ოვერი აქსონისთვის მიელინის გადასაფარებელი ასრულებს ელექტრული იზოლატორის როლს, ამგვარად თითქმის არ არსებობს აქსონების ფიქტიური აქტივაცია, ანუ არასწორი აქტივაცია. ეხლა რა წარმოადგენს თვითონ მიელინი? ეს არის ლიპიდოცილოვანი კომპლექსი და სინათლის მიკროსკოპის პრეპარატების დამზადებისას ლიპიდები ხშირად ექსტრაგირდებიან ან იშლებიან და წარმოიქმნება რეზისტენტული პროტეოლიპოიდური არტეფაქტი ნეროკერატინი, რომელიც კარგად ჩანს ვიქსინატის სპეციალურად დამზადებულ სინათლის მიკროსკოპის პრეპარატებში. მაგრამ თუ პერიფერიულ სისტემასთან გვაქვს საქმე, მიელინის გადასაფარებელის გარდა აქსონების ნერვული ბოჭკოების გარშემორტყმაში ასევე მონაწილეობს შემაერთებელი ქსოვილი. შემაერთებელი ქსოვილი, რომელიც ამ პროცესში მონაწილეობს, სამი სახისა თავისი განლაგების მიხედვით, ეს არის ენდონევრიუმი, პერინევრიუმი და ეპინევრიუმი. ენდონევრიუმი არის ქსოვილი, შემაერთებელი ქსოვილი, რომელიც უშუალოდ ფარავს ცალკეულ აქსონს. პერინევრიუმი ქსოვილი, რომელიც გარცარცხავს აქსონების ჯგუფს. ეპინევრიუმი, რომელიც ქსოვილი, რომელიც მთელი ნერვის გარშემო, ანუ აქსონების კონის გარშემო არტყავს პერიფერიულ ნერვის გარშემო. ნეირონი, ეს კი მიელინიზირებული აქსონი და არამიელინიზირებული აქსონები განსხვავდებიან თავისი დიამეტრის მიხედვით. მიელინიზირებულ აქსონებში არჩევენ ფართო დიამეტრის კონე დაახლოებით 20 მიკრონამდე და მათ შეიძლება იყოს წვრილი აქსონები, რომელთა დიამეტრი 1 მიკრონიც კი შეიძლება იყოს. თავის მხრივ არამიელინიზირებული აქსონების დიამეტრი დაახლოებით 2 მიკრონია. ნერვული ბოჭკო ზომა, ანუ აქსონი პლუს მიელინი, უშუალო კავშირში არის იმპულსის გადაცემის სიჩქარესთან და ცნობილია, კარგად ცნობილია, რომ დიდი ზომის მიელინიზირებულ ბოჭკოებში გაცილებით ჩქარა ხდება იმპულსების გადაცემა, ვიდრე ეს ხდება მცირე ზომის არამიელინიზირებულ ბოჭკოებში. ეს რაც შეეხებოდა აქსონებს, ახლა გადავიდეთ ნეირონის დენდრიტზე. როგორც აღნიშნეთ, დენდრიტი წარმოადგენს რეცეპტორულ არეს ნეირონებისთვის. ნეირონების აბსოლუტურ უმრავლესობას ჩვენ ამაზე უკვე ვისაუბრეთ, გააჩნია ერთზე მეტი დენდრიტი. დენდრიტების რეცეპტორული ზედაპირი მნიშვნელოვნად იზრდება ორი ფაქტორით. პირველი არის დატოტვა და ჩვენ რამდენიმეჯერ აღნიშნეთ ეგრეთ პურკინეს მაგალითზე, უჯრედის მაგალითზე, მას ჰქონდა ძალიან დატოტვილი ტოტები, დატოტვილი დენდრიტები და ამგვარად ძალიან ის და რეცეპტორული არე, ანუ ის არე, რომის საშუალებით მათ შეუძლია მიიღოს შესასვლელები სხვა სტრუქტურებიდან. და გარდა ამისა, მეორე ფაქტორი არის ხორკლები, ნენიტული ხორკლები, ანუ გემულები, რომლებიც არიან განლაგებულები, ზოგიერთ სტრუქტურებში განლაგებულები არიან დენდრიტებზე და საშუალებას იძლევიან, რომ შეგნას ანუ დენდრიტული კონტაქტის გარდა ასევე ეგრეთ წოდებული აქსოხორკლოვანი
კონტაქტი, ანუ კონტაქტი ხორკზე, ანუ შეიძლება იყოს კონტაქტი დენდიზე და შეიძლება კონტაქტი ხორკზე იყოს. ამაზე ჩვენ სინაფსების გარჩევის დროს დაწვრილებით გარჩევდებით. აი ეს არის ორფოტონიანი მიკროსკოპით გადაღებული დენდრიტული ხორკლი, დენდიტის სურათი, სადაც ნათლად ჩანს გამონაზრდები, ანუ დენდიტური ხორკლები და ჩვენ ვხედავთ, რომ მათ სხვადასხვა ფორმა გააჩნია, ზოგი უფრო მოკლე, ზოგი უფრო გრძელი, ზოგს ფართო თავი აქვს, ზოგს შედარებით ნაკლებად ფართო თავი აქვს. აქ არის სქემატური გამოსახულება დენდიტული ხორკლების და ჩვენ ვხედავთ სამ ძირითად ფორმას. მათ შორის მრავალი გარდამავალი ფორმა არსებობს. ეს დამოკიდებული არის თვითონ სხვადასხვა სტრუქტურებზე, მაგრამ ჩვენ აქ ვინახავთ სამ ძირითად ფორმას. ეს არის ფორმა გრძელდებით ფეხზე გაფართოებით, ეს არის სოკოს მაგვარი გაფართოება, ეს არის თავი, ნუ აი ესეთი გამოდიან გარკვეული, უკვე გაფართოებით იწყებიან. აი დიდი გაფართოება მაგრამ მე არავით არის ფეხი, მათ არ აღინიშნებენ. ეს არის ძირითადი ფორმები, როგორც გითხარით, არსებობს გარდამავალი ფორმები. დენდიტული ხორკლების ფორმა დამოკიდებულია ფუნქციურ მდგომარეობაზე, ნამდვილად არის დამტკიცებულია, რომ ნეირონის ფუნქციურ მდგომარეობასთან არის ის ფუნქციასთან არის ნეირონის ფუნქციასთან კავშირში და გარდა ამისა ანუ ფუნქციასთან არის კავშირში, გარდა ამისა ხო, და მათში ზოგიერთ სტრუქტურებში აღინიშნება ეგრეთ წოდებული ხორკლოვანი აპარატი, რომელიც ცისტერნებისგან არის შემდგარი, შეიძლება ერთი ორი ძალიან პატარა ვაკუოლი ქონდეს. ეს ხორკლოვანი აპარატი ძირითადად აღინიშნება აი ისეთი სახის სტრუქტურებში, რომლებიც მეხსიერებასთან არიან დაკავშირებულები და ამიტომ ფიქრობენ, რომ ხორკლოვანი აპარატი უნდა იყოს დაკავშირებული მეხსიერების ფუნქციასთან. ის ძირითადად აი ფეხში არის წარმოდგენილი. ხო, დენდიტებში ყველა ის ორგანელა, რომლებიც პერიკარიონში აღინიშნება. აი გამონაკლისი ამ შემთხვევაში გოლჯის აპარატია, თუ აქსონში არის ხო, მასი ცილის მასინთეზირებელი სტრუქტურები, ორგანელები და ანსამბლები, ამ შემთხვევაში გოლჯის აპარატი არ არის პერიკარიონში. ნუ ჩვენ ვთქვით, რომ ნეირონებს, რომლებზეც ცენტრალური ნერვული სისტემის სხვადასხვა წყაროები და მოსული აქსონური ტერმინალები თავდებია, მრავალრიცხოვანი აქსონური ტერმინალები თავდებია და შესაბამისად მრავალფეროვანი სინაფსური კავშირები ექნებათ, გააჩნიათ განსაკუთრებით რთული დენდიტული ორგანიზაცია. აი ეს რას ნიშნავს? რომ მათ გააჩნიათ განსაკუთრებით დატოტვილი დენდიტები და რომლებიც ხშირად მოფენილები არიან, სხვადასხვა მოფენილი არიან სხვადასხვა სახის დენდიტული ხორკლები და ამის მაგალითს ისევ მეორე არის ნათხების პურკინის უჯრედები. ცენტრალური ნერვული სისტემის და ავტონომიური განგლიების უჯრედების დენდიტები ძირითადად პერიკარიონიდან გამოდის. ეხლა ჩვენ უკვე ამაზე გავჩერდით და ვთქვით, რომ მულტიპოლარული ნეირონები არიან ის ნეირონები, რომლებსაც მრავალი დენდიტები გააჩნიათ და აბსოლუტური უმრავლესობა ცენტრალური ნერვული სისტემისა ზუსტად აი მულტიპოლარულ უჯრედებს მიეკუთვნება. თავის მხრივ ბიპოლარული უჯრედები ის უჯრედები, სადაც ორი გამონაზარდი არის, ერთი აქსონი და მეორე დენდრონი, რომელიც რეცეპტორულ გარეს წარმოადგენს და მათ მიეკუთვნება თვალის ბადურაში და ყნოსვის რეცეპტორებში არსებული უჯრედები, აგრეთვე ვესტიბულო კოხლეარული ნერვის პერიფერიული განგლიები. Ну, ასე იგი ჩვენ უბრალოდ ვიმეორებთ იგივე, რაც ჩვენ ადრე ვთქვით, ვინაიდან ახლა ჩვენ მოვედით დაყოფაზე, რომელიც ნეირონების დენდიტების მხრივ ნეირონების დაყოფას გულისხმობს. და შემდეგ არის ფსევდოუნიპოლარული ნეირონები, ეს არის უჯრედის ხეულიდან გამოსული ერთი გამონაზარდი, რომელიც მხოლოდ შემდეგ დიფუცირდება და წარმოქმნის პროქსიმალურ და დისტალურ სეგმენტებს. მას მიეკუთვნება დორსალური ფესვის განგლიების სენსორული ნეირონები. ბიპოლარული და ფსევდოუნიპოლარული ნეირონები განსხვავებით მულტიპოლარული ნეირონებისგან რიგი თვისებებს გავსი თვისებებით ხასიათდებიან და მათი მთავარი თვისება არის, რომ მათ შეზღუდული ან სპეციფიური რეცეპტორული უბა უნდა გააჩნიათ. თუ რეცეპტორულია, როგორც მაგალითად ყნოსვის ნერვის შემთხვევაში იყო, ყნოსვის შემთხვევაში იყო, თუ სპეციფიური ინფორმაციას იღებენ ისინი და აქ არ არის საჭირო, რომ კონდეს მაინც და მაინც ძალიან მაღალი რეცეპტორული არე. სხვა შემთხვევაში უბრალოდ შეზღუდულია, მცირეა დენდიტული ხე და არ შეუძლია დიდი ინფორმაციის მიღება სხვა სტრუქტურებიდან. ზოგიერთ შემთხვევაში ეს არ შეიძლება რომ მოხდეს. აი სპეციფიური რეცეპტორული ტიპების შემთხვევაში.
ხო, თვალის ბადურეს უჯრედები ქმნიან ეგრეთ წოდებულ უნიკალურ ტიპს, მათლიანო აი სამაკრინული უჯრედები უნიკალური, იმიტომ რომ ითვლებიან, რომ ისინი უაქსონო უჯრედებს წარმოადგენენ. ეხლა გავიხილოთ კიდე შემდეგი, ჩვენ დავამთავრეთ ნეირონის განხილვა, ეხლა გადავიდეთ ნეიროგლიაზე. ნეიროგლიას დიდი ხნის განმავლობაში მიიჩნევდნენ როგორც ნეირონების, ნუ შეიძლება ითქვას, დამხმარე უჯრედებად. ისინი ცენტრალურ ნერვულ სისტემაში აღინიშნება და დამხმარე უჯრედების ფუნქციას მიაწერდნენ. არსებობს შემდეგი ტიპები: ასტროციტები, განასხვავებენ ფიბროზულ და პროტოპლაზმურ ასტროციტებს, ოლიგოდენდროგლია, ეპიდიმული უჯრედები, მიკროგლია. ასტროციტები და ოლიგოდენდროგლია ერთობლიობაში ქმნიან მაკროგლიას. ახლა გავიხილოთ თითოეული ცალ-ცალკე. ასტროციტები, ანუ ასტროგლია, გლიური უჯრედების ყველაზე ფართო კომპონენტია. ეს ვარსკვლავისებრი უჯრედებია, თავისი სახელწოდება ამიტომ მიიღეს. და ფართო დატოპილი უჯრედებია. მათ გააჩნიათ ბირთვი, ძირითადად ოვალური, ცენტრალური განლაგების ბირთვაკი არასოდეს არ აღინიშნება. ბირთვის ეუქრომატინი ტიპიური საღებავი თარიღდება, ასახავს უჯრედის ფუნქციური მდგომარეობის შესაბამის ბირთვულ აქტივობას. ციტოპლაზმაში ხშირია მცირე ზომის მრგვალი მარცვლები და გლიური ფილამენტები, რომლებიც შეიცავენ მისთვის დამახასიათებელ ნივთიერებას, გლიურ ფიბრილარულ მჟავე ცილას. აი, გლიურ ფიბრილარულ მჟავე ცილის იმუნოციტოქიმიური შეღებვის შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია მიგვჯეროთ, რომ საქმე მაქვს ასტროგლიასთან და არა რომელიმე სხვა, მაგალითად ოლიგოდენდროგლიასთან. ის მარტო ასტროციტებში აღინიშნება. ასტროგლიას გამონაზარდები უკავშირდებიან და სრულად ფარავენ კაპილარების გარეთა ზედაპირს და წარმოქმნიან ეგრეთ წოდებულ პერივასკულარულ ფეხებს. ასევე ისინი ფარავენ ნასკარს. აი, კარი მოცემული ასტროციტების კულტურა, ეს არის ფლუორესცენტური მიკროსკოპით გადაღებული სურათი და ჩვენ კარგად ვხედავთ, რომ ზოგიერთ ასეთ უჯრედს გააჩნია გამოხატული ვარსკვლავის მაგვარი ფორმა. კიდევ უფრო გამოხატულია ვარსკვლავის მაგვარი ფორმა, აი ამ სლაზე, ასტროციტის ვარსკვლავის ფორმა, აი ამ სურათზე, ეს არის კონფოკალური მიკროსკოპით გადაღებული სურათი. ეს ფიბროზული ცალკეული ვარიანტების განხილვაზე გადავიდეთ. ასტროგლია არის ფიბროზული ასტროციტების მაგალითი. ფიბროზული ასტროციტები არიან ვიწრო თითის დარას ფორმის გამონაზარდები, შემცვლელი ნეირონები და ეს გამონაზარდები რადიალურად ვრცელდება სხეულის გარშემო და თავდებიან სპეციფიური დისტალური გაფართოებებით. ისინი აღინიშნებიან ცენტრალური ნერვული სისტემის სიზარღვების გარეთა კედლების გარემო და ქმნიან ეგრეთ წოდებულ უწყვეტ გლიურ გადასაფარებს, პერივასკულარულ მოსაზღვრე, ანუ ლიმიტირებულ მემბრანას, რომელიც გასარტყამს სისხლს. ციტოპლაზმაში აღინიშნება ფილამენტები, რომლებიც ვრცელდება მთელ უჯრედში და ეგრეთ წოდებული და ჩვეულებრივი ტიპიური გენერული ჯგუფის ციტოპლაზმური უჯრედები. ძირითადად ფიბროზული ასტროციტები თამუღლილები არიან თეთრ ნივთიერებაში, დაკავშირებული არიან მეტაბოლურ გადაცემასთან და დაზიანებული ქსოვილის აღდგენასთან. მეორე ტიპი ასტროგლიის, ეს არის პროტოპლაზმური ასტროციტები. პროტოპლაზმური ასტროციტები შედარებით ფართო და უფრო მრავალრიცხოვანი გამონაზარდებით ხასიათდებიან ვიდრე ფიბროზული ასტროციტები. ისინი მჭიდროდ ასოცირდებიან ნეირონებთან და ზოგიერთი ასეთი ასტროციტი ნაწილობრივად გარცარტყმს ნეირონებს. აი, ესეთი ტიპის უჯრედები, როდესაც ისინი ძალიან უახლოვდებიან ნეირონებს, გაერთიანებულები არიან ეგრეთ წოდებული სატელიტური უჯრედების ქვეშ. ნუ რას ნიშნავს სატელიტი? სატელიტი არის, როდესაც ძალიან ახლო მივა ნეირონში, საჭირო მომენტში ახლოს მივა ნეირონში და ნუ ვარაუდობენ, რომ ის მონა ვარაუდობენ კი არა, დამტკიცებულია, რომ ნეირონების მეტაბოლიზმი შეღებულობენ მონაწილეობას. განსაკუთრებით აქტიური ის მეტაბოლიზმი, ეს ასეთი დახმარება ხდება მაშინ, როდესაც ნეირონს ეს ჭირდება რაღაცა მიზეზის გამო, მისი ფუნქციური მდგომარეობის გარკვეული ცვლილებების გამო. კონცენტრირებდებიან ისინი ძირითადად რუხ ნივთიერებაში, აი ფიბროზული ასტროციტები კონცენტრირდებოდა თეთრ ნივთიერებაში, პროტოპლაზმური ასტროციტები ძირითადად რუხ ნივთიერებაში და მათი ფუნქცია ბოლომდე გაშუქებული არ არის, გარდა იმისა, რომ ისინი აი ნეირონების მეტაბოლიზმის შეღებულობენ მონაწილეობას. შემდეგი კომპონენტი გლიური უჯრედების, ეს არის ოლიგოდენდროგლია, ასევე მრავალრიცხოვანი ჯგუფი. ასტროციტებთან შედარებით მას გაცილებით მოკლე და მცირერიცხოვანი გამონაზარდები გააჩნია. ბირთვი
მრგვალია, ნუკლეოპლაზმა კონდენსირებულია, კარგად იღებება ჰეტეროქრომატინის შემცვლელია, ესე იგი. ციტოპლაზმაში მრავალრიცხოვანი მიტოქონდრიები, მიკროტუბულები და რიბოსომები. არ აღინიშნებენ ნეიროფილამენტები, მისი ერთ-ერთი დამახასიათებელი სტრუქტურული მახასიათებელია. ოლიგონდენდროლიტი აღინიშნება როგორც რუხ, ასევე თეთრ ნივთიერებაში. ელექტრონული მიკროსკოპის საშუალებით ნათელი გახდა, რომ ცენტრალურ ნერვულ სისტემაში ოლიგონდენდროგლია იგივე ფუნქციას ასრულებს, რასაც შვანის უჯრედები პერიფერიულ ნერვულ სისტემაში. ანუ ისინი ღებულობენ მონაწილეობას ნეირონის მიელინიზაციაში. რუხ ნივთიერებაში ნეირონული ოლიგონდენდროგლია პროტოპლაზმული ასტროციტების მსგავსად ასოცირდება ნეირონებთან. ამგვარად ისიც განეკუთვნება პერინეირონალური სატელიტური უჯრედების ჯგუფს და ნეირონის მეტაბოლიზმში ღებულობს მონაწილეობას. აქ ამ სლაიდზე ის ოლიგონდენდროგლია, ჩვენ ვხედავთ მის ფართო დატოტიანებას. აქაც არის ოლიგოდენდროგლია სქემატური გამოსახულება, მაგრამ აქ არის უკვე საუბარი აქსონის მიელინიზაციაზე. ჩვენ ვთქვით, რომ ცენტრალურ ნერვულ სისტემაში მიელინიზაციას, აქსონის მიელინიზაციას, ანუ აქსონის მიელინი დაფარვას ახორციელებს სწორედ ასტროგლია. რანაირად აქ ჩვენ ვხედავთ აქსონის ფრაგმენტს, ნუ შიგნით მოჩანს, ესე იგი, მიკროტუბულები და მიკროფილამენტები, მას უახლოვდება ოლიგოდენდროგლია და მისი პლაზმური მემბრანა რამდენჯერ ეხვევა. რამდენჯერ მიხვევა აქსონის გარშემო, რა თქმა უნდა, რამე შეფიტროებების გარშემო. ამ პროცესებს, მიელინიზაციის პროცესებს ჩვენ შემდეგ გავჩერდებით. შემდეგი ტიპი არის ეპენზიმური უჯრედები. ეპენზიმური უჯრედების ტიპი ხფენენ ზურგის ტვინის ცენტრალური არხის და თავის ტვინის ბარკუჭების ღრუს შიდამხრიდან. სხვადასხვა ფორმა გააჩნიათ მათ კუბოიდურიდან ცილინდრულამდე. შესაძლებელია ჰქონდეთ სპეციფიური წამწამები, ანუ ცილები. ციტოპლაზმაში არის მიტოქონდრიები, გოლჯის კომპლექსი და მცირე ზომის მარცვლები. ისინი მონაწილეობენ ცერებროსპინალური სითხის შექმნაში. ნერვული სისტემის ძიგ წარმონაქმნებში, მაგალითად სუბკომისურალურ ორგანოში, ეპენზიმური უჯრედების სპეციალიზირებული ფორმები არსებობენ. ეს არის სქემატური გამოსახულება ეპენზიმის. ჩვენ ვხედავთ ნეირონგლიას გარედან და ხოლო სიძარღვების შიგნიდან ეპიდემიალური უჯრედები არიან წარმოდგენილები. ახლა შეგადავიდეთ მიკროგლიაზე. ნუ მიკროგლია განსხვავდება მაკროგლიასგან უკვე თავისი წარმოშობით, სხვადასხვა ნერვული უჯრედებისგან თავისი წარმოშობით. მას გააჩნია მეზოდერმული წარმოშობა და ცენტრალური ნერვული სისტემის განსაკუთრებით ადრეულ ეტაპზე აი სწორედ მიკროგლია წარმოიქმნება. ნუ მიკროგლია თვითონ სახელწოდება როგორც ჩვენებს, მას გააჩნია მცირე ზომები, მცირე ციტოპლაზმა, მუქათიღებება და მოგრძო ფორმის ფირფიტი. გააჩნია ასევე 1-2 გამონაზარდი თითო სხეულის ყოველ ბოლოს, მეტილა თითის ტარას ფორმის გამონაზარდები გააჩნია და ამ გამონაზარდებზე არის მრავალრიცხოვანი მცირე ზომის ხორკლები. ნორმაში თუ რა ფუნქციას ასრულებს მიკროგლია, ეს უცნობია, მაგრამ ამასთანავე, როდესაც ხდება ნერვული სისტემის დაზიანება, მიკროგლიის ზომების უჯრედები მნიშვნელოვნად მატულობენ, ისინი ხდებიან მობილურები და იძენენ ფაგოციტოზის უნარს. ამგვარად, ცენტრალურ ნერვულ სისტემაში დაზიანების პირობებში მიკროგლია გარდაიქმნება მაკროფაგებად და ამასთანავე სკავენჯერების როლს ასრულებს. ადრე ითვლებოდა საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში, რომ გლიური უჯრედები ცენტრალური ნერვული სისტემის ელექტრულად პასიური ელემენტები არიან. შემდგომში კულტურაში გლიურ უჯრედებში გამოვლინდა ლიგანდ და ვოლტერს დაჭიშკნული იონური არხები, რომლებიც ითვლებოდა, რომ მხოლოდ ნეირონების პრეროგატივას რომელთა არსებობა რომლებიც ადრე იყო შეხედულება, რომ მხოლოდ ნეირონებში არსებობენ ასეთი არხები. გლიურ უჯრედებში სხვადასხვა ნატრიუმის, კალციუმის, ხლორიდის არხებია, მაგრამ მათი ფუნქცია საბოლოოდ დადგენილი არ არის. შემდგომში ნაჩვენები იქნა, რომ ოლიგოდენდროციტებს შესწევთ უნარი ქარაშეცვალო კალიუმის გრადიენტი უჯრედის მემბრანის გასწვრივ. ამგვარად ოლიგოდენდროციტები მოქმედებენ როგორც კალიუმის მაღალ ეფექტური ბუფერები. გლიურ უჯრედებში და პირველ რიგში ასტროციტებში სხვადასხვა ნეიროტრანსმიტერების და ნეირომოდულატორების კერძოდ გამა-ამინოერგო მჟავას, გლუტამატის, ნორადრენალინის და ნივთიერება პეს რეცეპტორები იქნა აღწერილი.
აღწერილი ბეჭკლაბის მეთოდით დაჩვენები იქნა, რომ გლიური რეცეპტორები მრავალი ფასადის ნეირონების ანალოგიური რეცეპტორების მსგავსნი არიან. და ბოლოს, სანამ გადავიდოდით, სანამ დავამთავროთ დღევანდელ ლექციას, ასევე მინდა გითხრათ, რომ ამჟამად ძალიან ინტენსიურად მიმდინარეობს გლიური უჯრედების ფუნქციის კვლევა. აღმოჩნდა, რომ ისინი მონაწილეობენ სინაფსოგენეში, მონაწილეობენ ნეიროგენეში და მრავალ სხვა ფუნქციებში. აი დღეისთვის ის მინდოდა თქვენთვის გამეცნო. დიდი მადლობა.